მოდი ისევ ვისაუბროთ მოთხოვნის ელასტიკურობაზე. ანუ იდეა მოთხოვნის ელასტიკურობის რა არის? ანუ ეკონომისტებს რა აინტერესებთ, როცა მოთხოვნის ელასტიკურობაზე საუბრობენ? აინტერესებთ რა გავლენა აქვს ფასის ცვლილებას რაოდენობის ცვლილებაზე. და როგორც ვთვლით ამას, ანუ ელასტიკურობას როგორც ვზომავთ, არის პროცენტული ცვლილება რაოდენობაში შეფარდებული პროცენტულ ცვლილებასთან ფასში. ანუ Q არის რაოდენობა, quantity და P არის ფასი. და ელასტიკურობას, სიტყვა ელასტიკურობას როგორ ინტერპრეტაციასაც ვაძლევთ, არის ისევ რომ წარმოვიდგინოთ უბრალოდ რეზინი და თუ არის არაელასტიკური, მაშინ გარკვეული ძალით რომ ვიმოქმედებთ ამ რეზინზე, გაიჭიმება მხოლოდ რაღაც დონეზე და იგივე ძალით თუ ვიმოქმედებთ უფრო ელასტიურ რეზინზე, ეგ გაიჭიმება უფრო დიდად. ხო? ანუ იგივე ძალით ვიმოქმედეთ, მაგრამ უფრო მეტად გაიჭიმა, იმიტომ რომ მეტად ელასტიურია. ამ შემთხვევაში ძალის ანალოგია არის ცვლილება ფასში და რეზინის გაჭიმვის ანალოგია არის რეალურად რამდენად გაიჭიმა, მაგის ანალოგია არის რამდენად შეიცვალა რაოდენობა. და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან ელასტიური ნიშნავს, რომ მოცემული ცვლილებისთვის ფასში, P-ში, ანუ ფასში, დიდი პროცენტული ცვლილებაა რაოდენობაში. და ნუ ძალიან არაელასტიური იქნება, ანუ ყველაფერი იგივე რომ დავწეროთ, და უბრალოდ აქ დიდის ნაცვლად პატარა რომ ეწეროს. პატარა, ან ხო პატარა იყოს, მცირე შემეძლო დამეწერა და დანარჩენი იგივე. ანუ ესე იგი ძალიან ელასტიური არის მოთხოვნა თუ მოცემული პროცენტული ცვლილებისთვის ფასში დიდი პროცენტული ცვლილება გვაქვს რაოდენობაში და ძალიან არაელასტიურია თუ მოცემული პროცენტული ცვლილებისთვის ფასში პატარა ცვლილება გვაქვს რაოდენობაში. ეგ არის და ეგაა მთელი იდეა. ერთი მნიშვნელოვანია იმას გავუსვათ ხაზი, რომ პროცენტული ცვლილება იმიტომ ამ მნიშვნელოვანი და არა ვთქვათ უბრალოდ ცვლილება, რომ მაშინ უბრალოდ ცვლილება რომ გქონდეს დამოკიდებული იქნებოდა ერთეულებზე და სხვადასხვა ერთეულებში გაზომილ სხვადასხვანაირი შედეგი ექნებოდა და ასე შემდეგ. პროცენტული კარგია, იმიტომ რომ უბრალოდ ერთეულის გარეშე გაძლევს სიდიდეს. თუმცა ეგ არ ნიშნავს რომ წინა ვიდეოში რაც ვთქვი, 100% რომ წერია ზედმეტია მეთქი, ეგ არ ნიშნავს რომ საწინააღმდეგოს ვამბობ ახლა. ანუ რეალურად ორი სიდიდის შეფარდებას რომ ვაკეთებთ, უკვე გვაძლევს ეგ ინფორმაციას პროცენტზე. ეს 100%-ზე გამრავლება დამატებით არის ძალიან ესეთი ხელოვნური გამარტივება რომ წარმოვიდგინოთ რას ვაკეთებთ, თორე აუცილებლობა მაგის საერთოდ არ გვაქვს. ახლა მოდი ავდგეთ და წინა ვიდეოსგან განსხვავებით ახლა გამოვიყენოთ შუა წერტილის მეთოდი და დავინახავთ უპირატესობა რაც არის ამაში. ამიტომ მოდი აქ დავწერ უბრალოდ, ესე იგი elasticity of demand და აქ დავწერ elasticity of demand, ოღონდ აბსოლუტური მნიშვნელობა. მაინც ასეთი ცხრილი გავაკეთოთ და მოდი სამი შემთხვევა განვიხილოთ. აი ახლო წერტილები რაც გვაქვს, A-დან B-მდე, C-დან D-მდე და E-დან I-დან F-მდე. და პირველი შემთხვევა, ესე იგი, პირველი რასაც განვიხილავთ არის A-დან B-მდე გადასვლა. 1-ით მცირდება ფასი, ესე იგი -1 გვაქვს ფასში და რაოდენობა იზრდება 2-ით, ანუ 2 ბურგერი საათში, მაგრამ რეალურად რადგან პროცენტებზე ვფიქრობთ, მაინც და მაინც სინამდვილეში არ გვაინტერესებს. ესე იგი რაოდენობა გაიზარდა 2-ით. და ახლა მოდი დავწეროთ ასე. Elasticity of demand, ანუ მეორენაირად მოთხოვნის ელასტიკურობა. ისევ კიდევ ერთხელ რომ გავიმეოროთ, არის პროცენტული ცვლილება Q-ში და ეს შეფარდებული პროცენტულ ცვლილებასთან P-ში. ანუ რაოდენობა ზემოთ, ფასი ქვემოთ. და ახლა შეგვიძლია პირდაპირ ვნახოთ რა არის ეს ცვლილებები. ოღონდ აი ახლა აქ გამოჩნდება ეს უცნაური მეთოდი, შუა წერტილის მეთოდი. წინა ვიდეოში თუ უბრალოდ ავდექით და პირდაპირ გავზომეთ, ანუ ახლა Q-ზეა საუბარი, ხო, პირდაპირ გავზომეთ, რომ თავიდან იყო 2 და შემდეგ გაიზარდა 2-ით და ამიტომ ცვლილება შევაფარდეთ საწყის რაოდენობას. ახლა ავდგებით და ცვლილებას შევაფარდებთ საწყისი და საბოლოო რაოდენობების საშუალოს. ანუ 2 + 4 გაყოფილი 2-ზე, რაც არის 3. ესე იგი, საშუალოს შევაფარდებთ და შეიძლება ხვდებით უკვე უპირატესობა რატომ აქვს ამას. წინა ვიდეოშიც ვახსენე, რომ როცა პირდაპირ ითვლი, როცა საწყის რაოდენობასთან აფარდებ ცვლილებას, მაშინ იმაზეა დამოკიდებული შენი შედეგები, რა რიცხვებსაც მიიღებ. A-დან B-მდე ითვლი ცვლილებას თუ B-დან A-მდე. მაგრამ როცა საშუალოსთან შეაფარდებ, მაშინ მიმართულებას მნიშვნელობა აღარ აქვს. ანუ ამ კონკრეტული მონაკვეთისთვის პატიოსნად ითვლი ელასტიკურობას, მიუხედავად იმისა, საიდან საით გადათვალე. და ეგ ძალიან კარგი რაღაცაა. ასე რომ 2
მესამედი და ნუ გამრავლებული 100-ზე მივაწეროთ ამ ერთხელაც, თუმცა როგორც თქვი, საერთოდ არ აქვს მაგას გადამწყვეტი მნიშვნელობა და ფასი, ისევ -1 არის ცვლილება, ამიტომ -1-ს დავწერთ აქ და -1 უნდა შევაფარდოთ ამათ საშუალოსთან. ანუ 9 + 8 არის 17 გაყოფილი 2-ზე არის 8.5, ესე იგი 8.5-თან. და ეს გამრავლებული 100-ზე. რაც ანუ რეალურად ისევ ესენი იკვეცება, ასე რომ აღარ დავწეროთ ამიერიდან, იმედია გავიაზრეთ, რომ ისედაც პროცენტებზეა საუბარი. ნახოთ ესე იგი რა გამოგვივიდა 2/3, მოდი ამ ფერით გავაგრძელებ უბრალოდ. 2/3 გამრავლებული ამის შებრუნებულზე, ხო? ანუ გაყოფილი -1 მე-8.5-ზე იგივეა რაც გამრავლებული -8.5-ზე. და მოდი ავდგეთ და უბრალოდ კალკულატორით ვნახოთ რა იქნება ეს. 2 უნდა გავყოთ 3-ზე და უნდა გავამრავლოთ 8.5-ზე. ტოლია, მიახლოებით, მოდი მეასედებამდე ვქნათ დამრგვალება, ამიტომ 5.67 და მინუსი არ უნდა დაგვავიწყდეს აქ, -5.67 მივიღეთ. ანუ, აქ შემიძლია ახლა დავწერო, რომ ეს არის -5.67 და აქეთ შემიძლია დავწერო, რომ ეს არის 5.67, იმიტომ რომ უბრალოდ აბსოლუტურ მნიშვნელობაზეა საუბარი. და ახლა რაც ჩვენ გავაკეთეთ ამ შუა წერტილის მეთოდით არის, რომ აი ამ მონაკვეთისთვის, ანუ A-დან B-მდე ცვლილება რაც არის, ან B-დან A-მდე ცვლილება რაც არის, დავთვალეთ ელასტიურობა და მნიშვნელობა არ აქვს იმას, რა მიმართულებით განვიხილავთ ამ ცვლილებას, იმიტომ რომ საშუალოსთან შევაფარდეთ. ანუ ეგ არის რეალური უპირატესობა ამის. და მოდი დანარჩენი 2 მონაკვეთისთვისაც დავწეროთ, ესე იგი ახლა ავიღოთ C-დან D-მდე მონაკვეთი. ესე იგი C-დან D-მდე ცვლილება არის უბრალოდ -1 ისევ ფასში და რაოდენობაში ისევ არის 2, ხო? 9-დან 11-მდე. ანუ დავთვალოთ ახლა, ესე იგი ეს იქნება ცვლილება რადგან არის 2, ანუ 2, ანუ ცვლილება, უნდა შევაფარდოთ საწყისის და საბოლოოს საშუალოსთან, ანუ 9 + 11 არის 20, გაყოფილი 2-ზე არის 10. ესე იგი 10-თან. ეს ამ ხელახაზე არც მინდა, იმიტომ რომ აღარ ვაპირებ რომ მივწერო ასები კიდევ დამატებით ტყუილად. და -1 არის ცვლილება ფასში და შევაფარდოთ ამის საშუალოსთან, ამის საშუალო იქნება 10.9, ანუ 5. და ესე იგი რა გამოვიდა? ეს არის 1/5, ანუ 1/5 უნდა გამრავლდეს -5-ზე. ხო, იმიტომ რომ ამის შებრუნებულზე გამრავლდება. ანუ მივიღეთ -1. ესე იგი შეგვიძლია დავწეროთ, რომ ამჯერად -1 არის ელასტიურობა, მაგრამ ელასტიურობის აბსოლუტური მნიშვნელობა არის 1. და ბოლოს I-დან F-მდე ნახოთ როგორი არის ელასტიურობა, ანუ ამ მონაკვეთზე რეალურად, ანუ I-დან F-მდე არ არის აუცილებელი. შეიძლება პირიქით F-დან I-ზე გადასულიყო, ანუ შეიძლება პირიქით გაზრდილიყო ეს ყველაფერი, ხო? ანუ უბრალოდ ფასი გაზრდილიყო და რაოდენობა შემცირებულიყო, იგივე იქნებოდა. რადგან ასე ვითვლით. ესე იგი, ისე არის არჩეული მონაცემები, რომ ყოველჯერზე ცვლილება ფასშიც და რაოდენობაშიც არის ერთნაირი. ანუ ახლაც -1 და 2-ია. მაგრამ საინტერესო ის არის, რომ განსხვავებულ შედეგებს ვიღებთ და მაგიტომ არის ესეთი მონაცემები. და დავთვალოთ მოდი, ესე იგი, გვაქვს ცვლილება ისევ 2, უნდა შევაფარდოთ ამათ საშუალოსთან. ამათი საშუალო არის 34 გაყოფილი 2-ზე არის 17 და ქვემოთ გვაქვს -1 შეფარდებული ამათ საშუალოსთან, რაც არის უბრალოდ 1.9. და ეს რას გვაძლევს? ეს არის იგივე რაც 2/17 გამრავლებული -1.5-ზე. კიდევ ერთხელ აქ გამოვიყენოთ კალკულატორი. ესე იგი 2 უნდა გავყოთ 17-ზე და გავამრავლოთ 1.5-ზე და მივიღებთ დაახლოებით 0.18. ანუ ესე იგი მიახლოებით -0.18. ანუ შეგვიძლია დავწეროთ აქ, რომ ელასტიურობა არის -0.18, ან აქეთ აბსოლუტური მნიშვნელობა არის 0.18. ესე იგი გამოგვივიდა, რომ აქ გვაქვს ელასტიური მოთხოვნა, აქ არის არაელასტიური, აქ ნუ ზუსტად 1.